როცა ზურგს გიმართლებს სიმართლე, ძალიან მარტივია საუბარი. გასაგებია ყველასთვის, მტერიც და მოყვარეც ამას ღებულობს, თუ სინდისი აქვს. დღევანდელი გამოსვლა იყო უდავოდ წარმატებული, ეს ვიზიტია წარმატებული, ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი, ვისაც ჯერ კიდევ არ ჯეროდათ ახალი ქართული ხელისუფლების დემოკრატიული განზრახვებისა, ამიერიდან და ამის შემდეგ უფრო მეტად დარწმუნდებიან ამაში და მხარს დაუჭერენ ჩვენს დემოკრატიულ გარდაქმნებს. ანუ პრემიერ-მინისტრმა ის მესაჟები გააჟღერა, რაც ევროპისთვის, ევროპას ესე ესაჭიროებოდა და მე არ ვიტყოდი, რომ ის თქვა, რაც ესაჭიროებოდა ევროპას, თქვა ის, რაც სიმართლეა. სწორედ ამის თქმა მინდა მეც, როცა ლაპარაკობს სიმართლეს, მას ადრე თუ გვიან ხვდებიან, მიგიხვდებიან და ამას ადრე თუ გვიან მოყვება ხოლმე შესაბამისი რეაგირება. დღეს ამის დემონსტრირება იყო საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ხდომაზე.